მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, ლატარის პრინციპით და სხვადასხვა სახით. ეს არის ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაშები. და მიიღეთ მონაწილეობა ასეთ თამაშებში, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი ლატარიის პრინციპით თამაში ტაროზე. და მოდით შევარჩიოთ ასეთი თემა: მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები. რას გადაწყვეტს თქვენს ურთიერთობაში დაბრუნებას თუ რას? აბა ვნახოთ. ლატარიის პრინციპით იქნება ეს გაშლა და თქვენ უნდა ამოირჩიოთ რომელიმე არკანი და ვნახოთ აბა რა პასუხი ექნება თქვენთვის. მისი ნაბიჯები თქვენკენ. ანუ ეს ეხება, ესე იგი, დროებითი პაუზა, ან შეიძლება წასულიც იყოს თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს. ეს ადამიანი მართლა სულ არის წასული თქვენი ცხოვრებიდან თუ უბრალოდ დროებით? ვნახოთ მისი ნაბიჯები, როგორ ხედავს ამ მის ნაბიჯებს თქვენკენ გადმოდგმულს. თქვენ თვითონ ამოირჩევთ რომელიმე არკანს და ეს არის ლატარიის პრინციპით ორაკულის გაშლა. თქვენი ინტუიციით, თქვენი ქვეცნობიერით, რომელი არკანისკენაც მიგიწევთ გული, რომელი მესკენ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ზუსტად ის პასუხი მიიღოთ, რა თქვენ გაინტერესებთ. გააკეთეთ კონცენტრაცია რომელიმე არკანზე. მოახდინეთ კონცენტრაცია. დავიწყოთ. ესე იგი, მისი ნაბიჯები თქვენკენ. ინფორმაცია მისი დაბრუნების შესახებ. აბა ვნახოთ. ინფორმაცია მის დაბრუნებაზე. სოციალურ ქსელებში გრძელდება ურთიერთობა. სოციალური ქსელია თუ რაღაცა ის საზოგადოების დონეზე, რაღაცა ისეთი შორიდან გესმით, დისტანციურად, შეიძლება ეს იყოს მესიჯების სახით, შეიძლება იყოს რაღაცა ზარის სახით, მაგრამ ეს ადამიანი ყოველ შემთხვევაში არ არის გასული თქვენი ცხოვრებიდან. შემდეგი. ეს ადამიანი ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, ფიქრობს და თქვენ ახსოვხართ, როგორც აი კარგად ახსოვხართ, პოზიტიურად ახსოვხართ და არ არის გამორიცხული და აქ არის დიდი პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი დაბრუნდეს თქვენს ცხოვრებაში. აქ ჩანს ხანმოკლე ისეთი ურთიერთობა, ხანმოკლე ურთიერთობა, რომელიც ძალიან მალე მთავრდება. ვნახოთ აბა მეორე არკანით რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. კი ბატონო, აქაც არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. არის მშვიდობიანი არკანი, არის ოჯახის, ფუძის და სახლის არკანი. ინფორმაცია იმაზე, ამ ურთიერთობაში. ეს არ არის დასრულებული, ეს ურთიერთობა. შემდეგი. მისი დაბრუნება.
მისი დაბრუნება. ეს ადამიანი თქვენ გითვალთვალებთ. ეს ადამიანი არის ჩასაფრებული. ეს ადამიანი არის მეგობრულად თქვენს მიმართ და თუ თქვათ აი ეხლა დაშორებული ხართ, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ სულ არის წასული ის თქვენი ცხოვრებიდან. ის თქვენ გათვალიერებთ და გითვალთვალებთ თუნდაც Facebook-ზე. დახურული ინფორმაცია, ვნახოთ აბა. ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. თქვენკენ კიდევ აი ამოვიდა გასაღები, რომელიც საჭიროებს ესე იგი რაღაცა მორგებას, რაღაც დიპლომატიური მიდგომა, არის საკრალური ციფრები 3-3. რაღაცა სამ პერიოდში, რაღაცა სამ კვირაში თუ სამ თვეში თუ სამ დღეში მოხდება თქვენი შეხვედრა. შემდეგი. რა თქმა უნდა, მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ აქ არის ბედნიერების ბეჭედი და თქვენი ურთიერთობა ასე ადვილად არ დასრულდება. მოდით ვნახოთ მეორე არკანით, რა როგორ ადასტურებს მეორე არკანი ამ ინფორმაციას. აი ნახეთ, სტაბილურობა. სტაბილურობა მეორე არკანმაც დაადასტურა, რომ თუ ვთქვათ დღეს რაღაცა პაუზაა თქვენს ურთიერთობაში, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ თქვენ ხართ დაშორებული. უბრალოდ თუ რაღაცა დაშორება არის, ალბათ ეს ისევ თქვენი მყარი ურთიერთობისთვის არის, რომ მოგენატროთ ერთმანეთი, რაღაცები გადააფასოთ, ხომ გესმით? დიდი სიყვარულისთვის ზოგჯერ საჭიროა აი რაღაცა მცირეხნიანი რაღაცა შესვენება, განმარტოვება, განცალკევება, რომ ისევ მოგენატროთ. ეს არის აუცილებელი. შემდეგი. შემდეგი. ურთიერთობის დასასრული აქ. ეს არის ურთიერთობის დასასრული. შემდეგ. შემდეგ ეს არის მერყეობა. მერყეობა გაგრძელდეს თუ არა ურთიერთობა, პიროვნება მერყეობს. აბა ვნახოთ პერსპექტივას, როგორ ხედავს ლენორმანი, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არის შემოკარგო აი თქვენი დაწყვილებისა, თქვენი ერთადყოფნის არკანი ჩანს აი აქ. აი ესეთი იყო ძალიან ისეთი მოკლე როიტყვან ასეთ შეთამაშება ტაროსთან, ლატარიის პრინციპით და ჩვენ გავშალეთ ტარო ასეთ თემაზე. მისი ნაბიჯები, ურთიერთობა, როცა დაპაუზებულია, როცა დაშორებულები ხართ და გიჩნდებათ კითხვები, როგორ ვიქნებით, გადმოდგავს თუ არა ნაბიჯებს ჩემკენ, კიდევ გაგრძელდება თუ არა ურთიერთობა, თქვენ უნდა ამოგერჩიათ რომელიმე არკანი და იმედია, რომ გიპასუხათ თქვენ ლენორმანმა აი ამ არკანების მიხედვით შესაბამისი პასუხები. თუ თქვათ ნეგატიური პასუხი მიიღეთ, არ გაიტეხოთ გული, ჩემოკარგებო. თქვენ გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება და თქვენი ურთიერთობა და თქვენი კონტაქტი ამ პიროვნებასთან მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით, მეტი მიტევებით, მეტი დიპლომატიით, ხომ გესმით? შეიძლება იცით რა არის, აქ ტარო არწყვეტს ჩვენს ცხოვრებას, ხო ესია? ტარო არწყვეტს და არ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ ტაროს აი რაღაცა ნაკარნახები ინფორმაციებით, არა და არა. ჩვენი ცხოვრება უნდა განვაგოთ ჩვენი გონებით, ჩვენი ქვეცნობიერი, ჩვენი წინ ხედვით. ანუ ღირს თუ არა, რამდენად ღირს ეს ურთიერთობა თქვენთვის, რამდენად ღირს ეს პიროვნება თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის და დასვით შეკითხვა თქვენ თავთან და ზოგადად საერთოდ ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენ შეძლებთ თუ არა ამ პიროვნებასთან ერ ჭერქვეშ ერთად ცხოვრება თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, გესმით? აი ეს არის ძალიან უნიკალური შეკითხვა, რომელზედაც აი წამოვა ძალიან ბევრი პასუხები, გესმით? პასუხები წამოვა აი ძალიან რეალური და ძალიან ობიექტური. ზოგ შემთხვევაში, როცა ადამიანს გონია, რომ ამ პიროვნების გარეშე ვერ შეუძლია ცხოვრება, ხო? საკმარისია ეს შეკითხვა დაუსვას თავის თავს, რომ აი ეხლა კი ბატონო ესე ვართ, მაგრამ ერჭერქვეშ კიდევ ასე ვიქნებით? ისევ შენარჩუნდება ჩვენი ურთიერთობა და აუცილებლად მიიღებთ იმ წუთშივე მოდის პასუხი აი ამ ურთიერთობის ირგვლივ. ზოგს მაგალითად უღირს რომ იყოს დარჩეს ამ ურთიერთობაში და იყოს ისე როგორც არის.
ნუ გააჩნია ახლა ადამიანს ვის როგორ უნდა და ვის როგორ აინტერესებს ამა თუ იმ ურთიერთობაში დარჩენა და ყოფნა. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მონაწილეობა მიიღეთ აი ასეთ ტრანსცენდენტულ თამაში. და მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები და აგრეთვე მადლობის დალაიქებაც არ და გავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს განვითარებისთვის, ტაროს სამყაროს არხის განვითარებისთვის და პოპულარობისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ყველაფერი მონაცემები, აგრეთვე ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა. ვიდეოს არის საშუალებით. ასე რომ დაგემშვიდობებით დროებით მომავალ შეხვედრამდე.